Tu ce ai n-argat de-o, gândi că-l gătul n-a bucebit. Tu ce ai demnit, mă, s-a flăbăt, s-ar băut.
Bahia, bizimki Avrupa, Sakarya işini. Tati tuvalı ves. O halde maksimal ve çeyiz de varım. Muhaftinos, çöğeni kuekhanis, kusifikasiya. Ez aruna da uşa. Çöğeni en az bir güzel avın. Çöğen gizemez daha avın, mekobrevo. Amitom, tuvalı ve tuvalı nabiti, bunda ikos am, çeyiz suplevi tatsemiz. Sakarya işini, Stavropis, mati panemu azve, ჩამოვარდნეს. აუცილებლად ეს მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. მათ კანონის დარღვევით სრულიად ყველა საკონსტიტუციო, ყველა ნორმატიული აქტის დარღვევით მოიპოვეს და უკვე დიდქმის 25 წელზე მეტია უკანონოდ ამ დევნილი მოსახლეობის, დევნილი, ჩვენი დევნილი მოსახლეობის ხელისუფლება ხელში ჩაგდებული. არავით ეს შემთხვევაში მათ ამის უფლება არ აქვს. ჩვენ უნდა დავიღოთ ჩვენი უფლება. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ჩატარდეს არჩევნები. იმიტომ რომ ეს ჩვენი უფლება, ეს დემოკრატიული სახელმწიფოს უფლება. ჩვენ თუ გვინდა ვიცხოვროთ დემოკრატიულ ქვეყანაში, ჩვენ უფლება გვაქვს მოვითხოვოთ არჩევნები და ჩატარდეს არჩევნები. ისინი არიან მართლაც კამის კურდები. ისინი არიან კოლაბორაციონისტები. ჩვენ ამას არ უნდა ვაპატიოთ ეს. ჩვენ არ უნდა ვაპატიოთ ჩვენი სახელმწიფოს ღირსების შელახვა. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ და აუცილებლად უნდა ჩატარდეს არჩევნები. ბატა ზაქარიაშვილი ცნობილი გამონათქვამის მერე მოვედით იმ ორგანოსთან, რომლის პირდაპირი ვალდებულებაა რეაქცია მოახდინოს ამაზე და პასუხი გასცეს. ის რაც გააკეთა და თქვა, ბატა ზაქარიაშვილმა ეს არანაირ ჩარჩოში არ ჯდება, თუმცა ჩემთვის ამას ასე ვთქვათ არანაირი ეფექტი არ ჰქონდა, იმიტომ რომ ეს ადამიანი დღეს რეალობაში აკეთებს იმას, რასაც წლების განმავლობაში ლაპარაკობდა. ეს ადამიანი მოსულია იმისათვის, რომ განახორციელოს მისი და პირდაპირ ვიტყვი რესპუბლიკური პარტიის იდეები ამ ქვეყნის ესე ვთქვათ პოლიტიკურ მოწყობაში და ეს არ გამოვა. აქ მოვედით იმიტომ, რომ აფხაზეთის მთავრობა, რომელიც იდეაში უნდა იყოს პოლიტიკური ფლაგმანი დევნილების და აფხაზეთის საკითხების, უნდა იყოს გადამწყვეტი, თქვას თავისი გადამწყვეტი სიტყვა. მისთვის ეს მისაღებია თუ არ არის მისაღები. იმიტომ რომ ობიექტურად გამოდის, რომ პატა ზაქარიაშვილი, როგორც ოკუპირებული ტერიტორიების ასე ვთქვათ საჭეთ მყრობელი ამ ქვეყანაში კურირებს აფხაზეთის მთავრობას. თუ ბატონ ვახტანგ ყოლბაიას, აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს, აწყობს ესეთი კურატორი ცენტრალურ ხელისუფლებაში, რომელიც თვლის, რომ აფხაზეთი არასოდეს არ ყოფილა დამოუკიდებელი საქართველოს შემადგენლობაში, უფრო მეტიც მან არ იცის თურმე რა ხდებოდა დავით აღმაშენებლის დროს, ეს არის ცინიზმი, იმიტომ რომ პატა ზაქარიაშვილმა ძალიან კარგად იცის რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა, მაგრამ ეს არის ნელ-ნელა შემზადება ადამიანების და საქართველოს მოსახლეობის იმისათვის, რომ ყველაზე დიდი უფლებები მიიღოს აფხაზეთმა დღევანდელი ფაქტიური მდგომარეობით და უფრო მეტიც დამოუკიდებლობაზეა საუბარი. ეს არაერთხელ განუცხადებია რესპუბლიკურ პარტიას მაშინ, როდესაც პატა ზაქარიაშვილი ჯერ კიდევ როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი და პარტიის წარმომადგენელი მონაწილეობდა სხვადასხვა შეხვედრებზე. ეს არაერთხელ განხვდარა სკანდალის მიზეზი. ამიტომ მოუწოდებს აფხაზეთის მთავრობას, ისევე როგორც ყველას ამ ქვეყანაში მაცხოვრებელ თითოეულ ქართველს, რომ პატა ზაქარიაშვილის მინისტრობა დღეს არის თითოეული ქართველის შეურაცხყოფა. ის გადაყენებული უნდა იქნეს სასწრაფოდ, წავიდეს და უფრო მეტსაც გეტყვით, მას საერთოდ უნდა ეკრძალოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მსჯელობა, ლაპარაკი და მუშაობა, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის მავნებელი და გამყიდველი ამ ქვეყნის და ინტერესების გამყიდველი საქართველოს. ისინი უცხლდებიან თავიანთ თანამდებობებს, თავიანთ სკამებს. მათთვის სულ ერთია რა იქნება და როგორ იქნება, როგორ ჩანს. მეტი მე არანაირი ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ნორმალური ადამიანი ვერანაირ არც ვერ გამოიტანს აქედან, რატო აფეთქდა ასე ვთქვათ მთელი სოციალური მედია იმავე დღეს, მაგრამ სამი დღე არის აფხაზეთის მთავრობა დუმს და ხმას არ იღებს. უფრო მეტიც, ერთ-ერთმა დეპუტატმა განაცხადა, რომ ერთ-ერთ სხდომაზე დააყენა საკითხი ამ განცხადების გაკეთების შესახებ და მათ განაცხადეს, რომ ახლა ამის დრო არ არის, აბა რისი დროა დღეს.